მოგესალმებით კიდევ ერთხელ თქვენ უყურებთ გადაცემა ნაშუატყვებს და როგორც გადაცემის დასაწყისში აღვნიშნეთ 3 დეკემბერი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა საერთაშორისო დღეა. 112 კი სწორედ ის უწყება, რომელიც არამხოლოდ 3 დეკემბერს, არამედ მუდმივად ზრუნავს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს. სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ დღეს გადაცემაში სტუმრად მოგვეწია 112 საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი სალომე გელუტაშვილი. სალომე, მოგესალმები. მოგესალმებით. გამარჯობა, მიესალმებით ქვეყნის დამოუკიდებლობა. დიდი მადლობა, რომ მოხვედით ჩვენთან და რამდენადაც ვიცით, გახმოვანებული მობილური აპლიკაცია გაეშვა სატესტო რეჟიმში მხედულობის არ მქონე პირებისთვის. გვესაუბრე ამის შესახებ. კი ბატონო, სწორი ვთანდებით. პირველ რიგში ახსენოთ, ის თქვენ უკვე ახსენეთ, რომ დღეს არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების დაცვის საერთაშორისო დღე და მე ვისურვებდი, რომ არასდროს არ დადგეს საჭიროება იმისა, რომ რაღაც განსაკუთრებული შესაძლებლობები, ესე იგი, იყოს განზოგადებული, არამედ ყოველას გვეცხოვროს თანაბარი შესაძლებლობების პირობებში და მათ შორის ამ ადამიანებსაც. ჩვენ ვამაყობთ, 112 ამაყობს, შინაგან საქმეთა სამინისტროს გადაუდებელი დახმარების ოპერატიული მართვის ცენტრი 112 არის სრულად აღჭურვილი და ადაპტირებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის. ჩვენთან არის არაჩვეულებრივი სამუშაო გარემო მათთვის პანდუსები, ლიფტები, აბსოლუტურად ნებისმიერი სივრცე, სველი წერტილები ადაპტირებულია და მორგებულია მათ შესაძლებლობებზე. რაც შეეხება მობილურ აპლიკაციას, დიახ, მობილური აპლიკაცია 2018 წლის თებერვლიდან უკვე მოქალაქეებისთვის ხელმისაწვდომია, მაგრამ აი სულ ახლახანს დასრულდა მისი, ესე იგი, ადაპტირება კონკრეტულად მხედველობის არ მქონე პირებისთვის. ახლა მიმდინარეობს სატესტო რეჟიმში მუშაობა და ძალიან მალე მათთვის ხელმისაწვდომი იქნება და მივცეთ საშუალებას, რომ ისარგებლონ მობილური აპლიკაციის აბსოლუტურად ყველა ფუნქციონალით და მათთვისაც ხელმისაწვდომი იყოს და დაუკავშირდნენ 112-ს მობილური აპლიკაციით. ორიოდე სიტყვით ვიტყვი მობილურ აპლიკაციაზე. აუცილებლად გვაინტერესებს. დიახ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სერვისი, ინოვაციური და მაღალტექნოლოგიური სერვისი, რომელიც 112-მა მოქალაქეებს ამ წლის თებერვალში შესთავაზა და მობილურ აპლიკაციას გააჩნია ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქციები. იგი ხელმისაწვდომია 3 ენაზე: ქართულად, ინგლისურად და რუსულად. და მობილური აპლიკაციის მთავარი უპირატესობა გახლავთ ადგილმდებარეობის დადგენა. ანუ რას ნიშნავს ეს? მობილურ აპლიკაციას გააჩნია 3 მნიშვნელოვანი ფუნქცია: სოცხილაკი, ჩუმი განგაში, ჩატის ფუნქცია, ანუ ოპერატორთან მიმოწერა და ასევე ზარის განხორციელება. როდესაც ტრადიციული არხებით უკავშირდებით 112-ს, ანუ მობილური ტელეფონთან, იგივე ფიქსირებული ტელეფონით, ამ შემთხვევაში გვიწევს, რომ ოპერატორს აბუხსნა და დავუზუსტოთ ჩვენი მისამართი. დიახ, საკვარტი. ეს არის არ გვაქვს ამის ან საშუალება, ან დრო როცა აბნეული ხარ და ასე ბევრი სხვადასხვა სიტუაცია. და ამას, რა თქმა უნდა, დრო სჭირდება. იმიტომ რომ მოქალაქეებმა სწრაფად მიიღონ დახმარება და მათ გადაუდებელი დახმარება სჭირდებათ მაშინ, როდესაც წამები გადამწყვეტია, შეიქმნა მობილური აპლიკაცია, დიახ, და ერთ-ერთი ფუნქცია, მაგალითად სოცხილაკი, გულისხმობს იმას, რომ ღილაკზე ერთი თითის დაჭერით ისეთ შემთხვევებში, როდესაც დაუშვათ ვერ საუბრობთ. დაუშვათ ოჯახში ძალადობა, ვართ ყაჩაღობის ან მომსწრე, ან თავდასხმისად ვარ ისე. თუნდაც არ ვიცით სად ვარ, კი ბატონო, ვართ ან სტუმრად, ან არ ვიცით უბრალოდ სად ვარ. გააგვებნა ბოლოს და ბოლოს. ამ დროს GPS სერვისი მთავარია, გააქტიურებული ქონდეს ჩვენ smartphone-ებში და ღილაკზე ერთი თითის დაჭერით ჩვენთან შემოვა ადგილმდებარეობის განსაზღვრული კოორდინატები და სოცხილაკის შემთხვევაში მაშინვე წამოვა დასახმარებლად საპატრულო პოლიცია. რაც შეეხება ჩატს, დიახ, ძალიან კარგია ეს, იმიტომ რომ აუცილებლად გადავალოდები, სანამ გადაცემა მოხდება. კი ბატონო, აპლიკაციას გააჩნია Android-ისა და iOS-ის პლატფორმების მხარდაჭერა და ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია თავიანთ smartphone-ებში გადმოწერონ, როგორც უკვე თქვი, 3 ენაზეა ხელმისაწვდომი. რაც შეეხება სხვა ფუნქციებს, ეს არის ჩატის ფუნქცია, ესეც ისეთ შემთხვევებში, როცა საუბარს ვერ ვახერხებთ, ამ დროსაც მივწერთ ოპერატორს და ლოკაცია გაიგზავნება ჩვენი მარტივად ღილაკზე თითის დაჭერით და ამ შემთხვევაში უფრო დავუკონკრეტებთ, რომელი სამსახური გვინდა, ხო, ამ ჩატის შემთხვევაში. და მესამეს, რაც შეეხება ზარის განხორციელების ფუნქციას, აქაც ვურეკავთ ოპერატორს აპლიკაციის საშუალებით და ჩვენ ლოკაციას ხედავს და ავტომატურად გამოიგზავნება ის ბრიგადა, რომელიც გვჭირდება დასახმარებლად. ეს ძალიან კარგია თქვენს ოპერატორებსაც დაეხმარება, იმიტომ რომ მე ბევრი ისტორია მსმენია იმის შესახებ, თუ ბევრს არ შეეძლო ლაპარაკი, აი ესეთ ძიმე მდგომარეობაში იმყოფებოდა და სწორედ თქვენი დროც დაიზოგება და სწრაფად მოხდება რეაგირება. შეძლეს თქვა დაედგინა სად იყვნენ ეს ადამიანები.
ადამიანები და ამისთვის მე კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენ. არის სიტუაცია და შემოგიერთეს, როცა მაგალითად იგივე ოჯახში ძალადობა არის და გეშინია ტელეფონით და რეკვეს შეგიძლია ჩუმად გააგზავნო და სულ ვერ უბრალოდ ფიქრებს, რომ აი ხმაურის გამო მოვიდა საპატრულო პოლიციამ. ძალიან ან იგივე შემთხვევაში, როცა ძალიან ცუდად არის პაციენტი და ვერ მეტყველებს. ძალიან მნიშვნელოვანი, კი, ძალიან მნიშვნელოვანი სერვისია. 18 დაარსების დღიდან მუდმივად ზრუნავს, რომ მოქალაქეებს შესთავაზოს დაკავშირების სწრაფი არხები, დაკავშირების ალტერნატიული არხები და სწორედ მობილური აპლიკაციის გახმოვანებაც გახლავთ ეს დღეს პირველად თქვენი ეთერის საშუალებით ვთქვით, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე. ექსკლუზივია ფაქტიურად, დიახ, რომ მხედველობის ამქონე პირებსაც სიახლე ჩვენს ეთერში ეკნებათ საშუალება უსნათლო ადამიანებსაც რომ დაგვიკავშნენ მობილური აპლიკაციის საშუალებით. გარდა ამისა, მინდა გითხრათ, რომ ჩვენ გვაქვს SMS და ვიდეოზარის სერვისი, რომელიც 2015 წლიდან ხელმისაწვდომია საქართველოში მხოლოდ და მხოლოდ ყრუდა სმენა დაქვეითებული ადამიანებისთვის. ანუ ფაქტიურად ყოველას მოვიცავთ და 112 არის ყოველასთვის, რომ ადამიანებს მაშინ, როდესაც მათთვის წამები გადამწყვეტია, შეუფერხებლად შეეძლოთ ჩვენთან დაკავშირება. სწორია, ასეც უნდა იყოს. კი ბატონო, SMS და ვიდეოზარის სერვისით 2016 წელს გამარჯვებულებიც გავხდით, როგორც საუკეთესო ინოვაცია 82 ქვეყანას შორის, დიახ, ევროპის საგანგებო ნომრების ასოციაციის ყოველწლიურ კონფერენციაზე და ეს ძალიან დიდი წარმატება არ ამარტო საქართველოსთვის, არამედ სრულიად. ეხლა თქვენს ვიდეო რგოლს ვხედავთ, ხო? აი ზუსტად სიტუაცია, რომელიც მე აღწერა. ეს არის SMS და ვიდეოზარის სერვისის შესახებ დეტალურად. ყრუდასმენად დაქვეითებულ ადამიანებს ძალიან მარტივი რეგისტრაციის გავლა მოუწევთ ჩვენს ვებგვერდზე და შემდეგ უკვე შეძლებენ ამ ისე იგი სერვისის გამოყენებას ნებისმიერ დროს, რა თქმა უნდა, კვირაში 7 დღე 24 საათის განმავლობაში მთელი საქართველოს. ანუ რო დარეგისტრირდებიან, თქვენ მათი სახელი გვარი და ალბათ მონაცემები გეკნება და უშუალოდ გეცოდინებთ, რომ ის რომ მიკავშირდება კონკრეტულად ეს პაციენტი. დიახ, დიახ. და აქვე შევახსენებ მოქალაქეებს, რომ თუ დაუშვათ ცვლილება მოხდება რაიმე პირად ინფორმაციის, ესეც აუცილებლად ჩვენს ვებგვერდზე დააფიქსირონ. მობილურ აპლიკაციას ასევე მინდა გითხრათ, რომ გააჩნია ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქციონალი ჩანართი, ესეთი სასარგებლო რჩევების სახით, სადაც მოცემულია აი ბუნებრივი კატასტროფების დროს როგორ უნდა მოვიქცეთ. ეს იქნება დაუშვათ წყალდიდობა, მიწისძვრა, ძლიერი ქარი. ანუ ძალიან მნიშვნელოვანი აპლიკაცია ესეთ რჩევებს ამკვეთს. მომხმარებელი თავს იგზნოს ძალიან და უფრო დაცულად ვიდრე აკამდე. სალომე, როგორ ახდენთ ამ მნიშვნელოვანი სიახლეების შესახებ საზოგადოების ინფორმირებას? საზოგადოების ინფორმირებას სხვადასხვა საშუალებებით ახდენთ, რა თქმა უნდა. პირველ რიგში ნაშუა დღევი, აი დღეიდან დაიწყო, აი თქვენთან გავაშვეთ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სიახლე და მეორე სიახლეც მაქვს, რომელიც ასევე თქვენი ეთერის საშუალებით გაჟღერდება და ძალიან საინტერესო სიახლეა. სანამ ამაზე გადავიდოდე კი, ჩვენ ყველანაირ საკომუნიკაციო საშუალებას ვიყენებთ, რა თქმა უნდა, ჩვენი ვებგვერდი, Facebook-ის გვერდი და მოქალაქეებს მოუწოდებთ და პროთალი ადევნოთ ჩვენი Facebook-ის გვერდს, სადაც მუდმივად ვახდენთ სიახლეების, ესე იგი, განთავსებას და მიწოდებას და ერთ-ერთი, ესე იგი, ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე რაც არის ჩვენთვის, არის ბლოგის წარმოება. ესე იგი 112-მა დაიწყო და შექმნა ბლოგი სახელწოდებით 1-1-2 გისმენთ. უკვე ორი ისტორია გამოქვეყნდა ჩვენს Facebook-ის გვერდზე და მოსახლეობაში ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია, ზოგადად როგორც ამ ისტორიებმა, ასევე პროფესია ოპერატორმა. და კიდევ ერთხელ დაინახეს რამდენად მნიშვნელოვანია პროფესიული განათლება. თქვენ შეიძლება არ იცით და მე გეტყვით, რომ საქართველოს 112-ში გადაუდებელი დახმარების ოპერატიული მართვის ცენტრში ყოველწლიურად დაახლოებით 8 მილიონი ზარი შემოდის. დაახლოებით 24 საათის განმავლობაში 18000 ზარს პასუხობენ ოპერატორები და ყოველ 4 წამში შემოდის 1 ზარი. და ძალიან ხშირად შემოდის ისეთი ზარები, ძალიან მნიშვნელოვანი და ყურადღებაღები, როდესაც ოპერატორის ძალიან დიდი პროფესიონალიზმი და გონიერება საჭირო. დიახ, რომ ესეთი ზარები მართონ. სწორედ ამან გამოიწვია და ამ დაკვირვებამ და ზარების მოსმენამ ამ ბლოგის წარმოება და ამ ისტორიების მოყოლა მოგვინდა ასევე მოსახლეობისთვის საინტერესო ისტორიების და იმის ჩვენება, თუ რა მნიშვნელოვან საქმეს აკეთებენ ოპერატორები, რამდენად მნიშვნელოვანია მათი პროფესიონალიზმი. ამ ოპერატორებზე არის რიგ შემთხვევაში დამოკიდებული ჩვენ გადარჩებით თუ არა. ან სპეციალურ მომზადებას გადიან ოპერატორები. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს ჩვენი
training center. Is that it's in special or Kadam Zadebas Kadian? The Mosakleopuri Ganatlebis Sentidans Modian Hot Quintessam Shah, Twentang Teba Shercheva, Shercheva's process, Imagalted, Polo Shercheva's Dross, Mida Set Aunishno, Milk Aunishner, Astromet, Suad Adapti Rebulia, Shasbutulisha, Sazovus, Conepirebistista, Utmet, Lismasar Keble, Adamian Mamir, Monetzlo, but translated operatoris positions, Shercheva. Arrayed Mosar Gabriel Demin of Tanta Dratkmon, the Tanaber Pirabish Moods yet, Matt, Train Kamuts Debis Taushot, Estrebish Chabareva, Matt can share charity at Mosar Gabriel, Samsham at the Trans Training Center, Shikadis, Kadam Zadebus, the Mal Train Tanam Shomalik, but I'm Italian Rama. I know Jer Akam the Ark out Shasulish. I'm going to take it over. So I'm then Tanam Shomalik. I'm going to take it over. Iria, the Romans Kidavit Helam Kitsepstra, Shazodoli Shazlobo, the other Sebastian, the Argat, they sit in each area, the mean, they sit with Harry, which was going to be Arsebobs, Tunta, Garemos, Rudabs, I got him, I got him, I got him, I SMS da videos are service. Da story service da ratkma unda traditsiyuli da kavshire bisar khabi mobiluri da telefoni saris kan khorsel bade fixre bol telefoni an chuen mudme odzrunav temistus rom okalkeps shevtavazot da kavshire bis alternativuli arkhabi da qelamatkans gavumartivot chuen tan da kavshire ba imitaro adamianebs chirdebat gadaudebeli dakhmareba rotsa matvis saris tsamebi gadamtsqvet ძალიან დიდი მადლობა და მე მგონი მთელ თქვენ სამსახურში რომ ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაცაა. Ნამდვილად. მადლობა თქვენ. Salma, დიდი მადლობა რომ მოხვედი ჩვენ თასტუმ რა მაყურებელს შევახსენებ რომ ჩვენი სტუმარი იყო სალომე გელუტაშვილი 112 საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი.